საქართველოში ბოლო 24 საათში კორონავირუსის 2515 შემთხვევა დაფიქსირდა. გარდაიცვალა 60 ადამიანი. ინფექციისგან კიდევ 2829 პაციენტი გამოჯანმრთელდა. ამის შესახებ ინფორმაციას დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი აქვეყნებს. გასულ დღეღამეში ტესტით სულ 32207 კვლევა ჩატარდა. დადებითობის დღიური მაჩვენებელი 7.91%-ია. სულაც რელია 1.561.228 მოქალაქე. Vaksinirebuli pirebishtvis lotareis meore gatamasheba dges gaimarta lotareis shedegebis Topkov Loto G-ze 12 saatsi aitvirta monetsaebis tanakhmat qovoldghiv gatamashebashi 80 goronma 100 lari moigo aseve 100 lariani mogeba khvtet tsilat kaspsa da karelshi vaktsinebul titobirs mogebis gadamotsmeba qola 100 lir sheuzlia ristvisat saqirua saitze shesvla da vziebis svelshi piradi nomris mititeba akvi aghnishnulia gamarjobulebis initsialebi piradi nomris pirveli da bolo tsifri da dasakhelebulia tu romeli vaktsinita atsrili piri ამასთან მითითებულია გამარჯვებული საცხოვრებელი მუნიციპალიტეტის. Საბავშვო ბაღებში საღმრძლო პროცესი 4 ოქტომბერს უნდა განახლდეს. დღეიდან თბილისის საბავშვო ბაღების აღსაზრდელებისთვის პროდუქტების დარიგება იწყება მაკარონის ზეთის კვერცხის. სულათი და სახელები სირითადი საკვები პროდუქტის წაღება მშობლებს საბავშვო ბაღებიდან შეეძლებათ. ოფიციალური ინფორმაციით შენობაში დაცული იქნება კორონავირუსის გავრცელების პრევენციისათვის დადგენილი რეგულაციები. Ახალი სასწავლო წელი დღეიდან დაიწყო, თუმცა პროცესი საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით თითქმის სამი კვირა ონლაინ რეჟიმში იქნება. ეპიდვითარების გაუმჯობესების ტენდენციიდან გამომდინარე, მაღალი ალბათობით ბავშვები, ისევე როგორც სტუდენტები, საკლასო ოთახებსა და აუდიტორიებს 4 ოქტომბრიდან დაუბრუნდებიან. თუმცა მსურველებისათვის ისევ ძალაში იქნება დისტანციური სწავლების ფორმა. რაც შეეხება პირველ კლასელებს, განათლების სამინისტროს გადაწყვეტილებით, პატარების ინტერესებიდან გამომდინარე, ისინი სწავლას 4 ოქტომბერს პირდაპირ საკლასო ოთახებში დაიწყებენ. Delta ştamis strafat gavrselebis gamo koronavirusit infitsiebis matchvenebelma msofrioshi ukve 226 millions gadaajarba. Ukraina im kveqnebis sias uertsdeba, romelits covid pasportebs iqenebs. Akhali shesghuldobi daatsesa chinetma samkhret aghmosavlat provintsiashi, sadats funktsionireba sqvet sazogadoobrivi transporti, aseve ikhureba barebi da kinoteatrebi. Tsina kviresna shedarebis statistika gaurmakda akhal Zelandiashi, ris gamots khelisuflebam lockdowni gaakhangzriva. Bavshobis vaktsiatsia momvali kviridan daiqeba Inglisshi. Khelisuflebam შული გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღო, რაც ბავშვებში COVID-19 ინფექციების შემთხვევები გაიზარდა.